gimnazja i się siostrę. Oni się ty kapija i się ty moza wyleby. Oni by się kopili, a dobrze do kapie. Uni, ja so, a on mam go uczy, da ga utechę. Tak mu, a pan ma inne, ba cichę, ja utechę. Sam sobą, tam, tu, ławce, nie, tu, ale...
pessoal que eu gosto tanto, tá bonita assim. Tu és italiana, se assim falou, ou da sua indica. Sou da gente, sou tão em Júlia, aí sou feliz, mas eu não sei o que eu faço. Vamos, Da gaizatet, didi bauxo, didi gogoni bida bisibikata, tukeni sara ganatkaleba, unda miigot skolatxu. Txuan sabudeli txagin bat, razia, duizien ditzite, raz zaitzula, skolatu, sabauxo bauxi da, raz zaitzula iz, ganatkoza miigot. Atu ego didi, azbara dizudaze dadgibit, ezagitzo dizatu nolabalik za, gizure bedniere bat, jantelo bat, da გაზრდილი ყავით სასახელო მოქალაქები ჩვენი შვილებისათვის, ჩვენი რაიონისათვის და რა თქმა უნდა საქართველოსთვის. თქვენ იცით ბედნიერ საქართველოში ცხოვრება და გისურვებთ ბედნიერებათა ჯანმრთელობა. ჩვენი ბაღის სახელით მე მინდა გადმოგცეთ სერტიფიკატი, რომ თქვენ ვიყავით ძალიან წარმატებული ბავშვები. წარმატებული იმიტომ ვიყავით, რომ წარმატებული და ძალიან კარგი ამგზელი და ამგზელი თანაშემწე ბრუნა და თქვენს განათლებაზე და გისურვებთ ყველა ჩვენ კოლექტივს უსურვებთ, რომ ყოფილიყოს კოლექტივის კონტექსტში წარმატებული და წესრიგი და ბედნიერება ყოფილიყოს თქვენი და ჩვენთვისაც. დემეტრე პაპასქუა მიიღეთ ჩვენგან შედეგი საჩუქარი და გისურვებთ ბედნიერ ბავშვობას სკოლაში. ბარბარე გულუა ძალიან საყვარელი გოგოიყავით და საინტერესო ჩვენთვის. ძალიან ციმინტია, ყველაზე გიჟი და მოუსვენარი. სამა ფიფია, ყველაზე ჯინიკი. ძალიან საყვარელი იყავით. მარია შანავა, ძალიან მუდროა და აქტიური. ანიტა შანავა, მეფე ჩვენი ბავშვები გოგონების. ისურვებთ ბავშვებს წინსვლას, წარსულებას და მინდა ერთი პატარა ლამაზი ლექსი დავუმთავროთ ჩვენი მუთან განშორება. გავთიანდით, გაიზარდეთ, აი ახლა უკვე დიდი ხარ, შეგისრულდეთ ექვსი წელი და სკოლაში მიდიხარ.
Thank you.
아니,
Ella mi madre.
ჩემოძირფასო ქალბატონებო, რას უსურვებდი თქვენი ხელმძღვანელობით აღზრდილ პატარებს, რომლებიც სექტემბრის თვეში პირველად შეაღებენ სკოლის კარებს? მე ვუსურვებდი ბედნიერ ნაბიჯს, რომელსაც ისინი სკოლაში შეაღებენ სკოლის კარს, და ვუსურვებდი ცოდნით აღწერილს, რომელიც ჩვენს საქართველოს გამოადგენს და თანამედროვე სტანდარტებში არის გაფართოებული ისეთი ახალგაზრდების აღზრდას. ყველა სკოლას მოუსურვებდი, რომ ჩვენი პატარა ახალგაზრდები ჩვენგან მიდიან საფუძვლიანად, დაეუფლონ ცოდნას. ყველა აქტივობა, რომელსაც ისინი სკოლაში მიიღებენ, იყოს სტანდარტებში ჩასმული და პასუხობდეს იმ სტანდარტებს, რასაც დღევანდელი ცხოვრება მოითხოვს. დღევანდელი განათლების სფერო ითხოვს. ჩვენი სკოლა მდელი დაწესებულებებიდან და რა თქმა უნდა სკოლიდან. ეს არის ჩემი ერთადერთი სურვილი. და ბედნიერ თავისუფალ საქართველოში იცხოვრონ და მათ ააშენონ ჩვენი მომავალი, ჩვენი ბედნიერი საქართველო. აი ისეთი განათლება მიიღო ჩვენს ბატონებს. ქალბატონა თეა, მე რამდენი გამოშვებაა ეს თქვენი აღსაზრდელებიდან და რამდენი წელია თქვენ მოღვაწეობთ და რამდენი ბავშვი ყავთ აღზრდილი დღემდე? ძალიან ბევრი ბავშვი და რა ვიცი, მე მგონი 1-20 წელია ალბათ. იქნება ალბათ. მე-20 გამოშვება. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ასე. მეც ვუსურვებ ჩემს ბავშვებს, ყველა ჩემს აღსაზრდელს. ჩვენ რაც შეგვეძლო სკოლამდელმა ცენტრმა სკოლამდელი პერიოდი, რასაც ბავშვი გადის, მე მგონი ყველა ნორმალურად და ყველა ჩვენ სტანდარტებში რაც ჯდება,
გავლილია და ყველა მზად არის სკოლაში გასასვლელად. ბუდიდან უკვე აფხენილები არიან და მომავალი ალბათ სკოლაში გააგრძელებენ და დავთიანებულები არიან, რაც მთავარია. ძალიან სახარისოა იმათვის, მაგრამ ძალიან წდება გული, იმიტომ რომ ისეთი კარგი ბავშვები არიან, ისეთი ყო ბავშვი ყველა თავისთავად ყველა კარგია. მაგრამ ყველა თაობის აი ყველა გამოშვება ჩვენთვის გულს დასაწყვეტია, იმიტომ რომ მთელი 5-6 წელი როცა ბავშვი მთელი რამდენი საათი 9 საათი და აი 5 საათამდე 6 ნახევრამდე როცა ბავშვი შენს ხელშია, თავი არა იყო დედა და საკუთარი შვილი იყოს. ესეც იგივე მეორე მშობელი ბავშვისთვის და ალბათ მაინც გულს დასაწყვეტია ჩვენთვის. მაგრამ ყველას ვუსურვებ წარმატებას და დიდი მადლობა. ჩემი საქართველოს ძღვა. დიდი მადლობა საინფორმაციო ცენტრი ჯიხა. გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, წინსვლას, წარმატებას და უამრავი ჭეშმარიტი მამულიშვილები აღზარდოთ ქვეყნისთვის და ჩვენი პატარა ერისთვის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გაიხარეთ.